საღამო მშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ახალ პარადიგმას. მე ამ გადაცემის წამყვანი მირაბ ჭიქაშვილი ვარ. ეკრანზე მითითებულ მისამართებზე სულ შეგიძლიათ მარტივად მოგზავნოთ როგორც სოციალურ ქსელში, ასევე YouTube გვერდზე და რა თქმა უნდა ჩვენს ახალ არხზე, Telegram არხზე შეგიძლიათ მარტივად მოგზავნოთ. დღეს სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ გენერალ-ლეიტენანტი გურამ ნიკოლაიშვილი იქნება ჩემთან ერთად. მოგესალმებით ბატონო გურამ. სალამ ბატონო. დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენთან გადაცემაში ისევ მონაწილეობას. და QR კოდი დამავის და QR კოდის მეშვეობით სოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან შეგიძლიათ დაანათოთ თქვენი ტელეფონი იქნება ეს თუ ნებისმიერი მოწყობილობა გაჯეტი, რითაც გვაყურდებით და გვიყურებთ და მარტივად გახდება ყურებადი და მოსასმენი ჩვენი გადაცემა დღევანდელი. ბატონო გურამ, მე რაღაცა დღეს იცით სამშაბათობით ინტერაქტივიც მაქვს ხოლმე და ინტერაქტივის კითხვა სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ ტრიალებთ, მაინც ეს ბოლო პერიოდია და შეიძლება უკვე აღარ სიამოვნებს მოსახლეობას, იმიტომ რომ მართლა რაღაცნაირად სრული სიგიჟე მგონია, რაც ახლა ხდება საერთოდ იმ ოპოზიციის მხრიდან და ვისაც სათავეში უდგება სალომე ზურაბიშვილი თუ უდგას. და ინტერაქტივის კითხვაზეც თუ ბევრს შეიძლება არ სიამოვნებს, მაგრამ მაინც გავიტანეთ კითხვათ, რომ ეს ქალი როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება მას მოუტანოს ამ ქვეყანას საერთოდ, რას ფიქრობს, რა მიზნები აქვს და დატოვებს თუ არა მშვიდობიანად რეზიდენციას ხო და ძალიან ნეგატიური ზარები იყო მესმის ეს მისი დამსახურება, მისი ბრალია ჩემი არა და არც თქვენი. მაგრამ მე თქვენთან მინდა დავიწყო ვიდრე ჩვენ გადავალ თავარ საკითხებზე, დღეს ჩვენ გვექნება როგორც უკრაინა-რუსეთის კონფლიქტზე, ასევე სირიის კონფლიქტზე საუბარი და მანამდე მინდა მე დავიწყო მაინც ამ კუთხით, ამ თემით, იმიტომ რომ და შემოვინახე ეს კითხვა თქვენთან სხვათაშორის. ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილთან იმასთან ერთად რომ ყველანაირად აშანტაჟებს არ მივდივარ იძახის არსად მე რაც არ უნდა ვადა გამივიდეს და ასე შემდეგ. მან ასეთი რამ მოწოდება გააკეთა სამხედროებთან, ჯართან დაკავშირებით. და ამიტომ ეს კითხვა თქვენთვისაც შემოვინახე და უბრალოდ ჩემთვის და ჩვენი მსმენელისთვის უფრო საინტერესო რო იყოს და მე არ ვიცი სამართლებრივად და კანონით ფარგლებში გასაგებია შეიძლება იურიდიულად ვინმე მახსნას და იურისტს ჰქონდეს რაღაც ან კანონი იყოს რაიმე კონსტიტუციაში არ ვიცი მე ამასთან დაკავშირებით რა როგორ წერია, მაგრამ თქვენ როგორ ახსნით ამას და საერთოდ რას ნიშნავს და რასთან გვაქვს საქმე, როცა ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, კი ბატონო დღეს პრეზიდენტი, მაგრამ 29-ში მას ოფიციალურად ვადა გასდეს, ის კარგავს თავის ფუნქცია-მოვალეობებს, ის აღარ არის პრეზიდენტი, ჩვეულებრივ მოქალაქე ხდება, ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ის თუ საქმეზე მიდგა და მან მოუწოდა ჯარს, რომ დაემორჩილო მას და არა ახალ პრეზიდენტს, არალეგიტიმურ ყაველაშვილს, არალეგიტიმური პარლამენტის მიერ არჩეულს, არალეგიტიმური ხელისუფლების მიერ. ჯართან მოწოდებასთან დაკავშირებით. არ ვიცი, რა ჩარჩოებში შეიძლება ჩაშდეთ, თქვენ ბრძანდებით გენერალ-ლეიტენანტი. უზარმაზარ თანამდებობებზე იყავით ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებაში, ხო სამხედრო კუთხით ვამბობ. მთავარსარდალი თქვენგანაც ვიცი და გამიგია და ხშირად თქვენ თავად კრიტიკაც მომისმენია თქვენგან, მაგრამ მთავარსარდალის ფუნქციაც ვიცით. კი ბატონო, შეზღუდული უფლებებით, მაგრამ აი მთავარსარდალი. რამდენად აქვს მას, არ ვიცი, მორალური, ზნეობრივი, იურიდიული, სამხედრო, არ ვიცი, კონსტიტუციით უფლება, რომ ასეთი რამ გააკეთოს. ანუ მან მოუწოდა ჯარს, რომ მე დამემორჩილეთ ბოლომდე, მე თუ მოგიწოდებთ, რომ არ გახვიდეთ თუ არ ვიცი, მე რას მოუწოდებს, ხარ ხარ მოუწოდებს და არავითარ შემთხვევაში არ დაემორჩილოთ ახალ არჩეულ პრეზიდენტს, მაგრამ ის არ თulis ყაველაშვილს არჩეულ პრეზიდენტად. ანუ საქმე რასთან გვაქვს? ერთი ქალის სამწუხაროდ მაპატიეთ ამ სიტყვებს რომ ამბობ. ერთი ქალის ახირებასთან დაკავშირებით, რომელმაც ყველა ზღვარი გადაუარა და ეს ქალბატონი, ჩვენ ხედავთ ჩვენ ცოდვას ამაში. ჩვენც ავერჩიეთ ეს ქალბატონი, იმიტომ რომ მარცხ ხდებოდა გრიგოლ ვაშაძესთან და რა სიტყვებით მოიხსენიებდა ამას ქალბატონს. ჩვენ გვახსოვს, მე ვიცი თქვენ. არ მოიგაიხსენეთ ამას და ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ რა ჩავთვალო, ჩვენ აი საზოგადოება დაზაფრულია
ელოდება ხო, კი ბატონო, ელოდება. ალბათ თუ კარგად ხელისუფლებაში პარლამენტია, ახალი პარლამენტია, ეუთომ დაამტკიცა ეს პარლამენტი, ვინც მიცა ხმა ქართულ ოცნებას 1.200.000 ადამიანია ესენი. ყველაფერს თავიდან მოდი შვიდობას, სიკეთეს და ახალი წელი მოდის და ყველა ელოდება ამ დაძაბულ მსოფლიოში თავის ბევრი შეცდომით ქართული ოცნების, სოციალური ძალიან მძიმე პერიოდით ყველაფრით ელოდებიან რომ შვიდობიანად მოხდეს ამ ქალბატონის წასვლა და ქვეყანამ განავითაროს, დაიწყოს რაღაცნაირად ფეხზე დადგომა ამ გეოპოლიტიკაში. რასთან გვაქვს საქმე და თქვენ როგორც გენერალ-ლეიტენანტი, როგორ მიიღებდით ქალბატონ სალომე ზურაბაჩის, კი ბატონო, მთავარსარდლის ნებისმიერ ბრძანებას თუ მოწოდებას. უმაღლესი მთავარსარდლის ფუნქციები, კი ბატონო. ბატონო ვერა, გადადის მის უკვე დაქვემდებარებაში, სრულ დაქვემდებარებაში. მაშინ, როდესაც დაიწყო საბრძოლო მოქმედებები, ომი დაიწყო, მაშინ ის იღებს ქვეყნის მმართველობას და ერთპიროვნულად ხდება უმაღლესი მთავარსარდალი, ქვეყნის პრეზიდენტი და მისი ფუნქციები და მოვალეობები დღესაც არ არის გაწელილი ზუსტად. ის რო გახდა პრეზიდენტი 6 წლის წინ, ხო, 18 წელს. საპრეზიდენტო არჩევნები, როდესაც მოიგო და როგორ მოიგო თქვენ ეს ჩვენ კარგად ვიცით, ახლა ამაზე დამადლება რომ ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა. მარტო მე ჩემს გადაცემაში ობიექტივზე ვახტანგ მაისაია, რომელიც მისი მდობით აღჭურვილი პირი იყო, ამჟამად 4 ჯერ და 5 ჯერ მყავდა. იქ, როდესაც ის მხარს უჭერდა და ჩვენ ყველა მხარს უჭერდით ამ ტელეგადაცემაში, იმიტომ ვიცოდით, რომ იყო საფრანგეთის ჯარის ვიცე-პოლკოვნიკი, ქონდა ამასთან დაკავშირებით გამოცდილებას, როგორც სამხედრო თუნდაც ახლა დაზვერვაში იყო, იმაში იყო. არ აქვს მნიშვნელობა, სამხედრო პირი იყო და როგორც სამხედრო უმაღლესი მთავარსარდალი ეს ფუნქციების მასთვის შეესაბამებოდა. მე ყოველთვის ვამბობდით თქვენთან ერთად ჩვენს გადაცემაში, რომ პრეზიდენტი და ყველა პირველი პირები აუცილებლად უნდა იყოს ის ადამიანები, რომლებიც გამოვლილი არიან. ის რომელიც ჯართან დაკავშირებით გადაწყვეტილებას ღებულობს, მას უნდა კონდეს აი ამაში გაგება, რაზე ღებულობს ამ გაგება. მაგრამ გავიდა აი რამდენი წელი გავიდა, ხო, ნუ თქვა 2020 წლიდან უკვე ახალი პარლამენტი როდესაც არის უკვე და მისი ფუნქციები, მოვალეობები ხომ უნდა იყოს გაწერილი. არც ის კანონები, რომლებიც მას უნდა ემსახურებოდეს, ეს არის პრეზიდენტზე ლაპარაკობ მე. ეს კანონები, რომლებიც არის მაგალითად საგანგებო მდგომარეობა, მობილიზაციის შეღებ, საომარი მდგომარეობა და ისინი, როდესაც კი პრემიერ-მინისტრი, მისი უშიშროების კაბინეტი, თავდაცვის უშიშროების კაბინეტი ამას იღებს, მაგრამ მასზე მისი დასწრების უფლებას არ აქვს, ეს უნდა პრეზიდენტმა მოიწვიოს და მან უნდა მიმართოს მას. ისევე როგორც პარლამენტში გამოსვლის უფლება არ აქვს. ისეთი შეზღუდულია, მე და თქვენ ვილაპარაკეთ, რომ აი ასეთი პრეზიდენტის უფლებები და პრეზიდენტი უმაღლესი მთავარსარდალი, ეს არის უბრალოდ დაცინვა სამხედროების მიმართ. უბრალოდ დაცინვა, იმიტომ რომ დღესაც ვერ გაიგო სამხედროებმა, ვინ არის მათი უშუალოდ პირველი პირი. ომი თუ დაიწყო ეს, მანამდე სხვა. ის სხვა იმდენი ფუნქციები აქვს, თქვა პრემიერ-მინისტრს, იმდენი ფუნქციები აქვს, ის მინისტრთა კაბინეტი, რომელიც არის ჩამოყალიბებული და ის სტრუქტურები, ჩვენ რამდენჯერ კრიტიკა გავუკეთეთ მაგას. ესე იგი, მოდის პრემიერ-მინისტრი როგორც მართავს, სანამ ესე იგი დაიწყება ომი და შემდეგ გადაეცემა ეს ფუნქციები უმაღლეს მთავარსარდალს, პრემიერ-მინისტრი სამოქალაქო პირი, თავდაცვის მინისტრი სამოქალაქო პირი, შემდეგ მოდის, შემდეგი პირი არის ესე თავდაცვის ძალების მეთაური, საერთოდ ფუნქცია გაუგებარია მისი ფუნქცია. მაშინ იყოს მინისტრი თავდაცვის ძალების ხელმძღვანელი ისიც. ვარაღმა, რა მნიშვნელობა აქვს? არა, ის და გენერალური შტაბი ჩამოვიდა საერთოდ ისეთ მდგომარეობაში, სადღაც ხვევით, რომ მართვა შეუძლებელია. რაც არაერთხელ დღეს რომ ომი მიმდინარეობს უკრაინაში, ზალუჟნიმ განაცხადა, რომ გენერალური შტაბი ასეთ ფუნქციაში შეუძლებელია. არ ჭირდება თუ იქ ომი მიდის და ისინი ამბობენ, რომ ეს ომია, მაშინ რაზე ჭირდებათ მათ სამოქალაქო მინისტრი? რუსეთისთვის ეს ომი არ არის, ეს სპეციალური სამხედრო ოპერაცია არის. ამიტომ არც ერთი ეს კანონი მიღებული, რომელიც პრეზიდენტს უნდა ქონდეს მიღებული, რომ მან უნდა იცოდეს თუ გამოცხადა საგანგებო მდგომარეობა რა არის, საომარი მდგომარეობა რა არის, თუ გამოცხადა მობილიზაცია ქვეყნის რა არის და კიდევ ბევრი კანონია იქ, რომელიც პრეზიდენტს ეხება. თუ ეს ყველაფერი ამის გამოცხადების უფლება პრეზიდენტს აქვს. ამისი უფლება გამოცხადების პარლამენტმა უნდა წარუდგინოს, მთავრობამ პარლამენტს, პარლამენტმა პრეზიდენტმა ეს უნდა მიიღოს. და შემდეგ მოდის პრეზიდენტის ფუნქციები. დღეს როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ ჯარი უნდა დაემორჩილოს მას, ეს რა უფლებით უნდა დაემორჩილოს ჯარი მას? რომელი უფლებით? როდესაც პარლამენტი შედგა, არის პარლამენტმა მიიღო
თქვათ შეიკრიბა ყველა როგორც ირჩევა ახალი წესით პრეზიდენტი 150 ხმა რომელიც არის პარლამენტის და დანარჩენი ესე იგი 150 ხმა რომელიც სამოქალაქო მუნიციპალიტეტების არის აი ვინც არის ის ვინც მართავს ამ ჩვენი მგეს რა ქვია რაიონებს და ასე შემდეგ მათი ხმა და იმათმა მიიღეს ხო ხმა თითქმის 225 ხმა მიიღეს რომელმაც პრეზიდენტის ფუნქცია მოვალეობა დააკისრა უკვე ახალ პრეზიდენტს რომელიც 29 დეკემბერს ინაუგურაციით ესე იგი ხდება უკვე საქართველოს უმაღლესი მთავარსარდალი და ის შემდეგ დაამტკიცებს ამ პარლამენტის ყველაფერ იმას რაც არის იმისი ბრძანება იქნება ბოლო ამიტომ დღეს რასაც ლაპარაკობ და ჯარს იწევს როცა მოსაწვევი იყო და მე პირადად და თქვენც ხო გახსოვთ ჩვენს გადაცემაში რამდენჯერ ვითხოვთ უკვე 6 წელია ვითხოვთ მასთან აუდიენციას ვეტერანების სახით და დღეს ის ვეტერანებსაც ღებულობს დღესაც ხონდა თუ გუშინ იყო შეხვედრა ვეტერანებთან და ისინი სადაც ისინი თავაზობენ თავის რაღაცას რა უფლებით თავაზობს ვინ ახარ საერთოდ შენი უფლება მოსილება საერთოდ ის რომ შენ გადადიხარ საომარი მდგომარეობა უნდა შეიყვანოს ვიცე-პრემიერი რომელიც აცხადებს პარლამენტით შედის და პარლამენტი აძლევს საუფლებო მოსილებას რომ ომია და უკვე პრეზიდენტი და ეს ვერტიკალური შტო არის ესე იგი წაიკითხოს მაშინ კონსტიტუცია და ჯარების გამოყენება ჯარები არ არის სახელმწიფოს აი ეს სტრუქტურული სისტემა კი შედის მინისტრი ამიტომაც არის მინისტრთა კაბინეტში პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში არიან ისინი მაგრამ არა ჯარი და იქ წერია ჯარზე ცალკე წერია ყველაფერი ჯარის გამოყენება შიდა ტერიტორიულ მოწყობაში და იმაში არ შეიძლება აკრძალულია კონსტიტუციით არის აკრძალული არჩევნები რაღაცეები მხოლოდ და მხოლოდ სტიქიურით რაღაცა მოხდა იმიტომ ჯარი არ არის სტრუქტურის ნაწილი მას კონსტიტუციაში უწერა ის არის გარანტი ტერიტორიალური მთლიანობის საქართველოს ჩვენი სახელმწიფოს ტერიტორიალური მთლიანობა. ამიტომ მისი გამოყენება შიდა რაღაცა გადარკვევაში პარტიული და სხვადასხვა სისტემებით აკრძალულია კანონით არის კონსტიტუციით არის აკრძალული. ამიტომ პრეზიდენტი თუ მოუწოდებს ჯარს, აი ახლა ვეტერანებთან, ახლა გაახსენეთ და ვეტერანები, რომელი კანონია მიღებული ვეტერანების სასარგებლოდ. ოღონ არ დაგგვაუჩეს რომ ვეტერანებს შეხვდა მოსახლეობას. არა, როარ შევიდეს მდგომარეობის შეცდომაში ის შეხვდა აი ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურად განწყობილ იმას თორე არ შეხვედრია ვეტერანების არც ერთ ოფიციალურად ეს რაც ჩამოყალიბდა ეს პატარა ორგანიზაცია საერთოდ არ არის ვეტერანთა დიდი ჩვენი ორგანიზაცია არის უამრავი პრეტენზია გვაქვს ჩვენს დეპარტამენტთან ვეტერანების დეპარტამენტთან მაგრამ ისინი აკეთებენ რაც შეუძლიათ აკეთებენ ისინი კანონებსაც ხდიან აკრძალვიან პარლამენტი არღებულობს მათ ამ კანონებს არღებულობს, იმიტომ პარლამენტი ჯარის მიმართ და ჩვენი ოცნების მთავრობა ჯარის მიმართ ძალიან ისე არიან, ძალიან ლაითად არიან განწყობილ. მე და თქვენ რამდენი გადაცემა მაგაზე გავაკეთეთ. ჩვენ არ მოგწონს შეიძლება ის, მაგრამ დღეს დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ესე იგი ის რაც დაპირისპირებები არის, ჩვენ გვესმის მაგალითად რომ არჩევნების ისინი რაც იყო, ჩვენც არ გვინდოდა, წინ არჩევნებიც არ გვინდოდა, ხო? ჩვენი საერთოდ ყველაზე კარგი ის იყო, ყოფილიყო 59% თქვა ოცნების, დანარჩენი ყოფილიყო ყველა დანარჩენი პარტიის, რომ ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღება არ ყოფილიყო და პარტიას ემუშავა ნორმალურად. კი, მე და თქვენ პირადად ამაზე ვლაპარაკობდით, ჩვენ გადაცემაში მე ამასაც უჭერდებ ხარს. ნუ კარგი, ახლა მიიღო 54%. ხელახალი არავინ ვერ ისახნა, ჯერ არის იმით ტექნიკური საშუალებები, რომლებიც ახალი შემოიტანეს საქართველოში და ეს არჩევნებსო 100%-იანად გამჭვირვალეს ქნისო, რა თქმა უნდა არ არსებობს სოფლიოში არჩეთი ის რა ქვია არჩევნები, რომლებიც იყო სრულიად გამჭვირვალე. ყოველთვის ვიღაცა რაღაცას იგონებს. ყველა პარტია მათ შორის. და მე თუ შემეკითხე, მაგალითად პარტიული სისტემები რა არის, ეს ყველაზე მიუღებელად და ისინი მაგრამ დემოკრატიას დღეს ეს გააჩნია მხოლოდ. აი ეს მექანიზმი, აი არჩევნების ეს მექანიზმი. მე მგონი ალბათ ძველ საბერძნეთში და იმაში კენჭის ყრაო, რომ კენჭებს ყრიდნენ. და ეს გასაგებად უფრო მეტი იყო, ვიდრე დღეს რა პარტიებია, იმიტომ რომ პარტია ყოველთვის კომპლექტდება იმ ადამიანებით, იმიტომ სახსრები ჭირდება. ვინც ამ სახსრებს ინტერესი არის ვიღაცების. ამიტომ არასდროს არ იქნება ის სამართლიანი ყველა საზოგადოების ყველა წევრის მიმართ. და დღესაც სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც ცდილობს, აი რაღაცნაირად არიოს, ჯარიოს, მოიარა მთელი მსოფლიო, ყველა ეს იმაში წერია, კონსტიტუციაში წერია. პოლიტიკას, სახელმწიფო პოლიტიკას ადგენს მთავრობა. ამას ამტკიცებს პარლამენტი.
და შემდეგ თავრობა ხელმძღვანელობს მისის სახელმწიფო პოლიტიკის საზღვარგარეთის ქვეყნებთან შიგნით იმაზე ეს არ არის პრეზიდენტის პრეროგატივა პრეზიდენტს გაწერილი აქვს აი ზუსტადაა გაწერილი მისი პრეროგატივა რა არის მაშინ რატო ერევა ამ იმგენში პოლიტიკაში დადის შეხვდა იმის მაკრონს შეხვდა დადის ამერიკაში იყო თითქმის ერთი თვე ეგ რაღაცას აკეთებს და მე წინააღმდეგი ამ ქაბლატონის კი არა ჩემი მეგობარი ჯანრი გაშიას მეუღლეა მაგრამ რასაც მეუღერებ როდესაც ჩვენ მიმართეთ რომ რამდენი რაღაცა ვეტერანებისთვის გასაკეთებელი ვერაზროს რა ვერ მოენახა ასეთი მე გენერალური შტაბის ყოფილი უფროსი რომ ერთხელ მაინც მისთან ყოფილიყავით მიწვეული და მე გვეთქვა ჩვენი აზრი რა გჭირდება და როგორი გვინდა რომ პრეზიდენტმა როგორ შეხვდეს და როგორი ისინი თუნდაც დააჯილდოს ხო დაჯილდოება მისი მხარე იყო რატო არ არის არცერთი ვეტერანი დაჯილდოებული რატო მე გენერლებზე არ ვლაპარაკო მე საერთოდ წინააღმდეგი ვარ რომ გენერლების დაჯილდოება მიმდინარეობდეს თუნდაც იმ ვეტერანების მართლა წინააღმდეგი ვარ გენერალის ყველაზე დიდი ჯილდო არის ის რომ ის არის გენერალი ოღონდ ეს საზოგადოებამ და ეს ხალხმა ქვეყანამ როგორც ისრაელში არის იქ გენერლებს არ აჯილდოებენ ისრაელში ჯარისკაცები კი მაგრამ ის სანამ ჯარისკაცი იყო და ოფიცერი პოლკოვნიკი გახდა და შემდეგ გენერალი იმდენი აქვს მას დამსახურება და ისინი საზოგადოებრივი აზრი ისე მაღლა არის მის მიმართ შექმნილი რომ ის როდესაც გენერალი გახდა მას მეტი არ ჭირდება ყველა იცნობს მას ჩვენთან ვინ ვის იცნობს არავინ არავის არ იცნობს იმიტომ ჯარი მეცაც გეტყვი გენერალური შტაბი რომ აკადემიაშია განლაგებული ახლა გენერალურ შტაბს თავისი სამხრეთ იმის ამიერკავკასიის ოლქის შენობა უდიდესი იყო ჩვენ ვიცით ხო გახსოვთ არა სამი სართული ქვევით მართვის პუნქტებით კავშირები გინდა ვლადივოსტოკს დაუკავშირდა და გინდა მსოფლიოს ნებისმიერ ქანაკ მიწისქვეშა კავშირგაბულობის ისინი მართვის პუნქტები ქვევით გაკეთებული აეროდრომი დიზელ გენერატორი რომელიც ორი დიზელ გენერატორი 250-იანი მთელ თბილისს ეყოფოდა ისეთი იყო ეს ავტონომიური მუშაობის ასევე მართვის პუნქტები მცხეთაში მართვის პუნქტები კოჯორში ამ დროს მართვის პუნქტები, დახურული მართვის პუნქტები, ან და საიდუმლო მართვის პუნქტები, სადაც ჯარები და შტაბები გადიოდა, იმიტომ რომ როდესაც სარდალი რომელიც იქ იჯდა, როდესაც საბრძოლო მოქმედებები იწყებოდა, მას ჰქონდა მარტო მართვის პუნქტი, საჰაერო, მართვის ხუთი მიწისქვეშა რამდენიმე, მათ შორის წინამეტ რომელიც საზღვარზე გადიოდა და ესე იგი ზღვის საზღვარზე საქართველოს ნებისმიერ კუთხეში და სომხეთშიც და აზერბაიჯანშიც ჰქონდა და იქიდან კავშირები ისეთი სატრანსპორტო საშუალებები რომელიც მართვის პუნქტი იყო და ეს ყველაფერი ჩვენ გავაკეთეთ ეს ყველაფერი და ეს შენობა რატომ მიცენ რომელიღაც ბანკს რომელმაც ამოთხარა და უკვე ერთი წელი ანგრევს ვერ დაანგრია ერთი წელია ვერ დაანგრია ეს შენობა და იქიდან ამოღარეს ყველაფერი და ეს მთელი სასწავლებელი რომელიც 1862 წელს არის შექმნილი მის პლაზზე დღეს განლაგებულია სამხედრო პოლიციის ის მანქანა რახჩემი ის უნდა ბოდიში ამ სიტყვაზე სამხედრო პოლიციას იმ პლაზზე სადაც ნიკოლოზ მეორე ნიკოლოზ მესამე ნიკოლოზ ბოდიში ალექსანდრე მეორე ალექსანდრე მესამე ნიკოლოზ მეორე იმ პლაზზე და ნიკოლოზ მეორე იყო ორჯერ არის ნამყოფი და იმ პლაზზე 1914 წელს პარადი ჩაიბარა ჯარების და ის აღლუმი ჩაიბარა ესე იგი აი რა არის იცი ჩვენ იმას ვერ ვაფასებთ რაც გვაქვს და გადაიყვანეს გორში ესე იგი აკადემია გორში გადაყვანილი თავდაცვის სამინისტრო იქ შემოყვანილი მისი რაც კი იმაზე ტერიტორიაზე ისეთი ობიექტები იყო რომლებიც გადიოდა აი იმაზე აღმაშენებლის იმაზე ხეივანზე ხო ეს ყველა ეს შენობა გაყიდულია გაყიდულია გოსპიტალის ისანში მთელი შენობების სამოქალაქო რაღაცა ობიექტებს აშენებენ იქ და ეს ყველაფერი ისინი იქ აღარ არის გოსპიტალის გადაიყვანეს გორში ჯარი გადაიყვანეს გორში აი ყველაფერი დაშალეს ყველაფერს ხელი ისახნეს და იმიტომ რომ ჩვენო ჯარს ვაშენებთო როგორც ჩვენი ნატოს მეგობრები რას მეუნებიან ჩვენ როგორ ვფიქრობ 14 წელი მე უმაღლესებს წარობდი მარტო აი ამ სამხედრო საქმეს და იმათი ოფიცრები ოშხერაძე უფრო მომზადებული არიან, ქვარეაძე უფრო მომზადებული არიან, უჩაძე იყო, ქსტიშვილი იყო, დავით ისინი იყო, რა ქვია, მაისურაძე იყო. აი ესეთი ჯონი ფირსხალაიშვილი შტაბის უფროსი იყო, დივიზიის მეთაური იყო. აი ამ ადამიანებზე ბენიძე, იუკურიძე, გენერალური შტაბის აკადემია დამთავრებული და ისინი რამდენი 4 პიროვნება აქვს მასეთ. რომელი გამოიყენეს? არა ესენიო მოვიდა აი ასეთი კუბიკი იყო დასავლეთიდან და ამერიკიდან ესეთი ჯგუფი, ჩვენ დაგეხმარებთ თქვენი რესურსები სამხედრო რაც გაქვთო იმ რესურსებისო გამოყენებას რა სტრუქტურა უნდა შექმნათ რა გააკეთენ
მიიღეს გადაწყვეტილება და მთელი ეს რესურსები, როგორც კი მოვიდა სააგაშვილი, ეს რესურსები რაც ქვემეხები ჰქონდა მაგალითად კას 19 ასეთი იყო ქვემეხი საჰაერო თავდაცვის ქვემეხი 200-მდე ერთეული იყო დედოფლის წყაროში განლაგებული იქ აი ასეთი 100 მმ-იანი არაჩვეულებრივი 19 კილომეტრზე ისროდა მარტო ზევი წარმოგიდგენია და ის ეგრე როდამდგარი იყო თქვა დივიზიონი მისი დივიზიონში არის აი ასეთი 18 ერთეული ეს ესე იგი ისე ზღუდე შეუქმდა ვერცერთი თვითმფრინავი ვერ შემოფრინდებოდა ჩვენთან საჭირო იყო მისი შტატის შექმნა და დაკომპლექტება ამ შტაბით და მათი მომზადება არა ეს ყველაფერი სარაკეტო 72 კომპლექსები ჰქონდა ჩვენ ჰქონდა 75 საჰაერო თავდაცვის კომპლექსები ჩამოვიდა მაიორი იმიდან ლუქსემბურგიდან გაგვინადგურა ეს ყველაფერი მე რატო ვლაპარაკო აი ეს რას უნდა შენახული ყოფილიყო რა გააკეთა თქვათ იმან სალომე ზურაბიშვილმა როგორც უმაღლესმა მთავარსარდალ რომელი ინსპექტირება ჩაატარა რომელ იმაში შევიდა კიდე კარგი ძალიან ბევრი რაც შენარჩუნდა ჯარში და გაკეთდა ეს მისი სამხედრო მრჩევლის დავით თევზაძის დამსახურებაა ის რაც შეძლო მაგან ისევ როგორც კი ჟვანიას ესეთი ახალგაზრდა რეფორმატორების გუნდმა ჩაიგდო ხელში ეს მართვა და ისინი და ყველა საბჭოთა ჯარის ყოფილი ოფიცრები ყავაგასულები არიანო გაუშვეს ჯარიდან ის ვინც გენერლები ვერ შეინარჩუნა დავით თევზაძე მაგრამ ის პოლკოვნიკები და ისინი შეინარჩუნა რომელიც შემდეგ ჯანჯღა უნდა ვიღაცაებმა 300 პოლკოვნიკი და უფროსი ოფიცერი ერთ დღეს გაანთავისუფლეს ჯარიდან ესენი ჩვენ არ გვჭირდებაო ყველა ყავაგასული არისო აი ეს ფონ დაცე და სერგარი ჯონსის მიერ ჩამოყალიბებული სია რომელიც შემოძნებასთან შეიტანეს და ყველა გაუშვეს ჯარიდან ის მომზადებული ქართველი ოფიცრები მე მინდა შევეკითხო მინდა აი ვინც ამას აკეთებდა და ვინც ესე იგი დაუჭირა მხარი ამ კუბიკებს და აი დასავლეთის იმას რომელი ჯარი მაგათმან შემოაყალიბეს ქუჩიდან მოყვანილი ადამიანები რომელიც დანიშნეს სტრუქტურები შექმნეს ის რას შემოიტანეს ტექნიკა რომელი ტექნიკა შემოიტანეს საბჭოთა ტექნიკა იგივე ჩვენი გაგვინადგურეს გაგვანადგურებიეს ყველაფერი. შემდეგ იგივე საბჭოთა შემოიყვანეს ჩეხეთიდან, უკრაინიდან, ბულგარეთიდან, რა ვიცი, რუმინეთიდან და რა ვიცი, რომელი ქვეყნების ახლა არ მინდა რომ შემეშალოს რაღაცა. მაგრამ ყველა იმ ქვეყნებს, იმიტომ იმათ უნდა გაეყიდათ და ამ ფულით, რასაც ისინი გაყიდიდნენ და ამ ფულს აიღებდნენ, ამ ფულით უნდა ეყიდათ უკვე ამერიკაში და იმიდან ის ძველი ტექნიკა, რაც მასაც ისინი მიყიდიდნენ. და ჩვენ რასაც ამ ტექნიკას შევიწენდით, ხო, შემდეგ მოვიდოდა ეს მაიორი იმიდან ლუქსემბურგიდან, ამას ყველას უტილიზაციას გაუგეთებდა და ჩვენ გვაყიდინებდა ახალ ტექნიკას. ხან თურქულს, ხან რუმინულს, ხან ისრაელდა რაღაცას ვიყიდით, ხან საფრანგეთიდან, რომელმაც ესე იგი საშინელ ფასად გვაყიდინეს საჰაერო თავდაცვის დანადგარები, რომლებიც 2%-ით აკმაყოფილებს თბილისის თავდაცვის სისტემას, რომელიც საბჭოთა იმას ჰქონდა შექმნილი. მთელი კორპუსი იდგა თბილისში. საჰაერო თავდაცვის მე-200 კომპლექსებით, 125 კომპლექსებით, 75 კომპლექსებით, რომელიც თბილისს იცავდა. და ეს, რომელიც 2%-ს შეუძლია, ან ორი თვითმფრინავი ჩამოგდება შეუძლია. და ეს არის დაცვა, ამდენი ფული გადაყო. მაშინ ის რატო გადავაგდა? ჩვენ ხო გქონდა, ჩვენ შედიოდით ხო დსთ შტაბში და იქ ვიყავით შტაბის მოადგილე, ხო მოსკოვში. იქ გქონდა ბელორუსიას გაკეთებული გქონდა სამინ და მელანჟის გადამუშავება და ყველა ამ რაკეტების, რაც ჩვენ 3 და 1500 ტონა გქონდა. მათი გადამუშავების მანქანები ჩამოდიოდნენ აქ ამუშავებდნენ, ესე რეაბილიტაციას უკეთებდნენ მაგას, ხომ? და ეს რაკეტები შეიძლება საბრძოლო მონიგეობას დამდგარებდნენ. ჩვენ დივიზიონები ჩამოაყალიბეთ, სწავლებებზე ვაგზავნიდით კაპუსტინ იარში, სადაც ახლა იქიდან არაშნიკებს იზუსვრიან უკრაინის იმას პოლიგონზე. ჩვენებსაც იქვე უშვებდით, მაგრამ მე შემდეგ როდესაც თევზაძე მოვიდა, იმას აუგზავნეს იქ გაგზავნა ისინი. ჩვენ ეს არ ჭირდებაო, ჩვენ ეს ჩამოვიდა. ესე გამოდის რა? ის ძველი ჩამოგვიწერეს, გვაყიდინეს იმიდან ამ ქვეყნებიდან, იმათმა ახალი ამერიკული დასავლური შეიძინეს, ჩვენ ჩამოგვაწერინეს ეს ყველაფერი, ჩვენ ეს არის სტრატეგიული პარტნიორობა. ჩვენი ეს არის, როდესაც ჩვენ 94 წლიდან პარტნიორობა მშვიდობისათვის ვართ იმაში ჩაწერილი და ვიბრძვით ყველა იმ სამშვიდობო ოპერაციებს, რასაც ატარებს კოსოვო, ერაყი, მალი ნუ ავღანეთზე ლაპარაკი ზედმეტია და 20000 ადამიანმა გაიარა 20 წლის განმავლობაში ჩვენმა იმან 293 მე ამას ყოველთვის ვიტყვი 293 დაჭრილი 42 დაღუპული და 52 ხეიბარი რომელიც აქ ჩვენ რა მივიღეთ აქედან არც არაფერი არ მივიღეთ ჩვენი ისი 6 მილიონ დოლარს წელიწადში ვიხდით ჩვენ
ნუ ევროს უпроსტარა გერმანიაში სწრაფი რეაგირების კორპუსში ჩვენი ასეული რო იყო მალიში იგივე რომელიც საფრანგეთის იმას ვიცავდა და ისეთ იმას მოყიდა ჩვენზე რამე გვაჩუქა იმათ მას საფრანგეთმა ან დაგვეხმარა რამეს იმაში რასაც ახლა სომხეთს უკეთებს არ გაუკეთებ ვის ვჭირდებით ჩვენ იმ ევროპაში არაფერი ისეთაც გაძვალყაებულები ვართ და აქედან კიდევ უფრო მეტად ესე იგი რო ჭიანჭველას რო წყავს გააზრობ ხო ისი აი ეს წყავის გაგვაზრას მე ვფიქრობ რომ აი არც ერთი ეს საკითხი უმაღლეს მთავარსარდალს სადაც კი ჩადიოდა არ მოუგვარებია ზუსტად მარტო თავის იმაზე ფიქრობდა ის ესე იგი მეო საქართველოს შევიყვან იმაშიო თქვენ ოდია გახსოვთ ხო იესელიანი რა გვინდა იქეთ რომ მივდივართო ჩვენ იმით ვართ საჭირო იმით ვართო ჩვენ დიდრები რომ ჩვენთვის ვართო და ჩვენთვის გვინდაო ეს ქვეყანა და რა იმისთვის რომ წავიდეთ ვიღაცა ქვეყანისთვის და იქ ვიარსებოდა იქ ვიყავდო აქ ვერ დავეტევით ჩვენ ქვეყანაში ვის ჭირდება ჩვენ დღემდე ენა კულტურა ჯიში ჯილაგი ამ ქვეყანაში მოვიყვანეთ ჩვენ და ის ამბობს მე თქვენ იმაში შეგიყვანთ რა დასავლეთში გაგიყვანთ და მე რა მამამისი რო წევიდა და ისინი და მისი ბაბუები და ვიცი მის წავიდნენ რევოლუციის შემდეგ რა ისინი რა მენშევიკები არ იყვნენ და რითი განსხვავდებოდა მენშევიკები ბოლშევიკებისაგან მეორე ყრილობა ნახე 1900-ში 2 წელს თუ 3 წელს როდის იყო ის იქ გაიყვნენ ხო ისინი თორე ერთად მიდიოდნენ ყოველთვის ერთი და იგივე ხსნიან რითი განსხვავდებოდა მათი ისინი და არაფრიდან განსხვავდებოდა რატო იყო ეს ჟორდანია ახლო მეგობარი ლენინის და რომ ჟორდანიამ რო ყველაფერი ანდო ლენინს და რა ლენინმა დაიცვა ისინი ვინმესგან დაიცვა ჯერ ინგლისელები შემოვიდა მე თურქეთმა აიღო ნახევარი ისინი დღეს კი ამბობენ რა ქვია ორჯონიკიძეზე და იმაზე სტალინზე რაღაცები არ მოწონთ მაგრამ მე სხვა ეპიზოდებს არ ვარდარებ მე მხოლოდ იმ ეპიზოდებს რომ საქართველოს ტერიტორიალური მთლიანობა მათ შეინარჩუნეს მაინც როგორც კი შეიძლებოდა და ყარსის ხელშეკრულებაზე ეხლა ქვეყნდება ბევრი რაღაცეები ძალიან კარგი მასალები აქვს ამ ხრივ გაკეთებული ვახტანგ გურულს ძალიან და ბევრი არის ამიტომ სტორიის არ უნდა იყოს მიდრეკილი უნდა იყოს სამართლიანად ხო მიკერძოებული მიდგომა ამაზე არ უნდა იყოს და დღეს მე გეუბნები თქვენ რომ სამოქალაქო ომის ყველაზე დიდი პირობის აი ასეთი შემქმნელი და მისი პროვოცირებელი არის სადამე ზურაბიშვილი ზუსტად ეს ამ ხალბატონმა უნდა მიხვდეს რომ მას არა აქვს უფლება არავით არ უფლება მისი წინაპრები ემსახურებოდნენ ფაშიზმს და იმას ჩვენ არა ემსახურებოდით ჩვენ მისი წინააღმდეგი ვიყავით და ღმერთმა ყველას კარგად უმყოფოს შვილები მისი შვილები უცხო ქვეყანაში ცხოვრობენ და დასაქმებულნი ამსახურებს ქართულ ჯარში რატო არ ამსახურებს რატო და რატო მოქალაქეობა თავისი არ დატოვა საფრანგეთს და საქართველოს დარჩეს აქ კი ბატონო და საერთოდ ეს რაზე გვჭირდება ჩვენ ასე კი აი ესეთი ისინი გამოგვიგზავნიან ვიღაცას დაგვინიშნა მინისტრი მათი უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი მათი უნდა იყოს ეს პრეზიდენტი მათი უნდა იყოს რატო უნდა იყოს მათი გასვა თუ ჩვენ დემოკრატია უნდათ მაშინ მიგვიღონ ისეთები როგორც ვართ თუ არ უნდათ მაშინ დაგვანებონ თავი რაც გვაწვალებენ შეუძლებელია ბატონო მერაბ ჩვენ ვიყოთ დაპირისპირებულები ან მხარე ან ერთის ან მეორეს ჩვენ პატარა ერი ვართ რატო გვიბიზგებენ ჩვენ იმაზე რომ დაპირისპირებული ვიყოთ რუსეთთან დაგვაპირისპირებს 90-იანი წლების დასაწყისში ხო დაგვაპირისპირეს ხო ქნეს თავისი საქმე ხო იყო შევარდნაძე რომ ეხვეწებოდა 93 წლის სექტემბერში 23 სექტემბერს რუსა ელჩები შეკრიბა დაგვეხმარეთო რაღაცაო დაურეგონო ელცინსო და ელცინმაო ხო ყოველდღიურ აგავსო ბილ კლინტონს ხო და აი საქართველოს 8000 კვადრატული კილომეტრია ხო არაფერი არ არისო და აი დაგვიტოვოს ეს ტერიტორია და ჩვენ არაფერი არ გვინდაო ჩვენ ომი არავისთან არ გვინდაო რახნა მიიღეს არა მათ აინტერესებს რომ ჩვენ ყოველთვის დაპირისპირებული ვიყოთ და აი რაღაც ავანსცენა ვიყოთ რუსეთის წინააღმდეგ მათი ჩვენი აი პატარა 3 მილიონი ამას რო გაყოფ კიდევ სომხებს გამოყოფ იქეთ აზერბაიჯანელებს იქეთ გამოყოფ და ვინ დავრჩებით ჩვენ ვინ დავრჩებით მილიონ ნახევარი ქართველი ხო და მინიმალ ნახევარი ამოუწყვდეთ უნდა ვისთვის უნდა ამოუწყვდეთ ის როგორც ამოუწყვდეთ ეს ახლა მთელი უკრაინა თქვენ გაიქნება შემდეგ სხვათა შორის კი ბატონო ჩვენ გადავედი სხვა შორის არ დავამთავროთ ეს საკითხი დღეს აი ერთი ის გავაკეთო დღეს მაგალითად აი ეს მაშინ რო დაწყებულიყო ყველაფერი რო არჩევნები ისე ჩატარებული იყო მოხარული ნახდათ ვიქნებოდი რომ 59%-ზე მეტი არა ეღოთ იმას რა ქვია ოცნების იმას და გაყოფილიყო ეს ყველაფერი მაგრამ ჩვენ ხო უყურებთ კაცო ეს ზალები რომლებიც მოქმედებენ რომლებიც არის და დღეს მაგალითად ოცნებამ რო თქვას და მოელაპარაკოს თქვა მოდიო არჩევნები ისაქმნათო რა ქვია დავიწყოთო რიგარეში ხო რიგარეში არჩევნები ახალი არჩევნები ეს რა არის იცი სათავეში ვინ მოვა იცი ვისაც აქვს ფული და ვის აქვს ფული მე და თქვენ გვაქვს ფული
ანდა პატრიოტ ალიანსი აქვს, პატრიოტები რომლებიც შეიკრიბენ ფული, რა იყო მათი შეკრება არ შეიძლებოდა. და ისევ გაიმარჯვებს ვინ და 50%-ზე მეც აიღებს ვინ. ის ნაციონალური მოძრაობა და ეს გახლეჩილი 4 პარტია რო არის. ისინი აიღებს. და ისინი რას გააკეთებენ? და ისევ ასეთ როგორც იყო 4-8 წლის განმავლობაში იმაში რა ქვია სააკაშვილის მმართველობის დროს აი ასე დააჩმორებენ და გაანადგურებენ ქართულ მენტალიტეტს, ჟილაკ, ქართულ ადამიანს იმას იზამენ. მეტი არაფერი არ იქნება. აი ასეთი მდგომარეობა და დღეს ისევ ვიძულებული ვარ ჩვენ ესე იგი აი იმ ოცნების იმაზე ვიდგეთ იმას რომ ღმერთით ესენი არ მოვიდნენ მაგრამ კოჰობიტაციაზე რა არის კოჰობიტაცია ბატონო მე რა თქვენ რამდენი ხანია იბრძოდით მე თქვენი ბრძოლის ისინი რამდენჯერ იყავით ამისთვის ესე იგი ისეთ იმაში იყავით მომწოდებული და განადგურებული როგორც ადენ კიდე კარგი გერმანიაში და იმაში მოიძებნა რაღაცა სტრასბურგის სასამართლო და იმათმა მიჩა ისე საშუალება რომ თქვენ რაღაცნაირად დაებრუნებით ამ სიცოცხლის გზაზე და იმაზე. თუ რა იქნებოდა? და ვინ არის, ვინ მოგითხა იმათ ასეთი ისინი? დღეს რო ლაპარაკებით. და ჩვენ შეუნარჩუნეთ იმათ. როგორ რასაპირებენ სხვათა შორის აი ხა თქვენ თქვი და რასაპირებენ ჩვენივრად გასა ნოშიკო მაგერა ბიზნესმენები შეხოთ აზოზე ყერმისული და ვერც იმ ჟურნალისტმა ხმა ვერ ამოიღო. სწორად უთხრა. რასაპირებენ და იგივე საპირებენ დაატერორონ ბიზნესი, დაატერორონ ოჯახები და მოვლენ ისევ ხელისუფლებაში და მაგითო უნდათ მობრუნება. იმიტომ იყო რომ იმ ჟურნალისტ გოგონას ხმა ვერ ამოიღო ვერავენ. სწორად უთხრა და კარგად იცის ნოშიკო მართლა. იმიტომ არა რომ მას პირადად ვიცნობ და ძალიან მართლა კარგი კაცია და საკმაოდ ისეთი ვაჟკაცი ადამიანია და სწორად უთხრა. იმიტომ მაგ თავის თავზეა გადატანელი. და იცის რა ხდება. ამიტომ ეს უნდა და რა შეხება სამოზრობიშვილს. ოჯახი მაგას თავის შვილები ჯარში კი არა. ბავშვებს რატომ უწოდა? სხვისი შვილები უნდა რომ იქ პატარა ბავშვები უნდა რომ დააყეროს გახსოვს სკოლის მოსწავლეებსაც მოუწოდა ბავშვებს. როგორც უკრაინაშია ესე საზარბაზეს ხორცად არის. მოკლედ ეს თემა რომ უკრაინის იმაში უნდა ჩავერთოთო კაც ვერ ხალბატონი ცოტათი ვერ არის თავის იმას. ხო ნუ აი მე მაგითო ვთქვი მე ცოტა გამოდიან ლაპარაკობენ მისი მომხრეები აიო ჩვენო ქართველი კაციო როგორ უნდა დაემორჩილოს იმასო ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი ბრძოლას მაშინ აქვს აზრი, როდესაც შენ შეგიძლია ადამიანი გადაარჩინო, გაიყვანო სხვა პოზიციაზე, შეინარჩუნო ის ცოცხალი და შემდეგ იმ ძალის გამოიყენო იმის საწინააღმდეგო, რომელმაც შენ ჯაბნით და ძალით, საშუალებებით, ტერიტორია სადაც ხონდა ადგილმდებარეობით რომ ბრძოლაში მოგიგებდა ის, იქიდან გადაარჩინო და არა ის რომ ის თავში აკლავს იქ. და ის რა, შენ ერთ ხერხბარაზე 5 ტანკი მოდის და იმას გაანადგურე. ბევრი თემა გვაქვს ჩვენ და დრო რომ გამოვიყენოთ და იმიტომ რომ მესმის და ეს არის ყველაზე მე იმედი მაქვს რომ ეს ქალბატონი არ ვიცი მართლა არა ეს ქალბატონი უკვე რა ბოლო ხო ნუ ბოლო რა უნდა ქრას ეხა მართლა ესე კი არა კაცო ვინ დაუწყებს მაგას მოფერებას და იმას მოკიდებენ მართლა კეჩოჩხეს და ბატონო გურა მე თქვენ რომ კანონი დავარღვიოთ ეხა და შევიდეთ რო არ გავიდეთ ეხა ამ შენობიდან ჩვენ სიტყვაზე კარგი თქვათ ეს კერძო საკუთრებაა ჩვენი მაგრამ ვიღაცამ რო იყიდოს ახალმოყიდებელმა რო იყიდოს რომ დავждე და არ გავდივარ ეხა თან გავყიდო და თან არ გავდივარ ეხა მაგას ლეგიტიმაცია უზრდაში მორჩა და გათავდა უბრალოდ მე მაინც გონიერებისკენ მინდა და რა თქმა უნდა ცივი გონებით უნდა შევხედოთ ყველაფერს და უნდა იყოს თორე იმდენი გვაქვს საპრობლემო ბატონო აი ერთი წუთი და ისინი იმიტომ რომ თავარი თემა მაინც ეს არის ბატონო ესეც არის ოცნების ბრალი რატო არის ოფცნების ბრალი 12 წელია თქვენ ხარ 12 წელია ჩვენ ვეტერანები ვეხვეწებით კანონი ვერ გაგვიკეთეს გააკეთეს კანონი და ისიც როგორი არის ეს დამჩაგრავი კანონი დამჩაგრავი ვეტერანების კანონი გააკეთეს მაგალითად ისეთი რომ პარლამენტის თავმჯდომარე 15000 აქვს ხელფასი და ვეტერანი რომელიც ყველაზე დამსახურებულია ყველაზე აი რაღაცა ყველა გმირობა გია ყარყარაშვილი თქვა თავიღო იმას 1000 ლარი რატომ თუ არის კანონი გინდა შენ იყო ის ხო როგორ დასავლეთშია აი ეს დიდი ბრიტანეთის კანონი იქ არის თუ ის თანამდებობის პირი იყო და ყველაფერი ხელსაძლევს მას შეუძლია აიღოს პენსია 85% იმ თანამდებობის პირის რომელიც დღეს არის ვინც არის თანამდებობის პირი იმის და რატო 1000 ლარზე მოუჭერ თუ შენ 1000 მე მაგალითად გამომდის პენსია 1500 ლარამდე აიღეს მოაჭრეს ეს ყველაფერი და დატოვეს 1000 ლარი რატომ იმიტომ კი არა გასულ მე რაღაცა ჩემზე მაქვს ლაპარაკი მე ვლაპარაკობ ოფიცრებზე ვინცაც არის ეს ყველაფერი ესე იგი კანონები ვერ მიიღეს ერთი კანონი შეიძლება მიიღო მხოლოდ ერთი კანონი 12 წლის განმავლობაში
რომ სამხედრო მოსამსახურის არც სტატუსი, არც კანონები, არც სალომე ზურაბიშვილის არც ერთი სტატუსი არ არის, კანონში არ არის გამოსახული ეს ხო რას მუშაობს ეს პარლამენტი 60% სადაც ის არის თუ 60 ადამიანი სადაც მილიონერი არის იქ რა უნდა იმათ პარლამენტში საფრანგეთში ხო პარლამენტი მიღებული მილიონერები არ უნდა იყოს პარლამენტში კაცო იმათ უნდა იმუშაონ კანონები ვინ იმუშავებს კანონზე შენ თუ მილიონერი შევშვე თავისთვის კანონებს აკეთებ ის გააკეთებს იმ ადამიანისთვის რამე საშუალო ბიზნესი დღეს საქართველოში არ არსებობს დიდი ბიზნესი რომელიც ხელშეუხებელია საშუალო ბიზნესი ესე იგი როგორც გინდა ისე რაც უნდა გააკეთო ვერაფერს ვერ გააკეთო და სპეკულაციაზეა მთელი საზოგადოება გადასული მასშტაბებელი სპეკულიანტია ესე დარაჯე სპეკულიანტია სამხედრო იმიტომ არაფერი არ არსებობს. ერთადერთი ვინც თავისი პროფესიით მუშაობს დღეს, თავისი აი შრომობს და იმას ღებულობს, რითი შრომ არის მეძავე. მეტი არავინ. მეტი არ არსებობს. ის ოფიციალურად არ არის დაშვებული. ის არ არის, მაგრამ აი ესეთი სტატუსი, რასაც იმუშავა თავისი იმით და მიიღო. მეძავეა გესმით და ჩვენ არავინ არაფერი არ ვარ. ეს ვინ გააკეთა? ოცნების გაკეთებული არ არის. ამიტომ არ უნდა იმუშაოს ერთი სამხედრო შეიძლება თავდაცვის უშუალობის კომიტეტის თავმჯდომარე 92 წელი და სამხედრო არ ყოფილა. ასეთი დაჩაგრული სამხედროები, რომელიც საქართველოში არის, საქართველოს მთავრობაში, საქართველოს პარლამენტში, სადაც ჯარში თუ გინდა, დაჩაგრული სამხედროები. არსად არ არის მსოფლიოში, მარტო ჩვენთან არის. პარლამენტში რატო არ უნდა იყოს სამხედრო კანონები, რატო არ უნდა მიიღოს? 300-მდე კანონმდაბარე აქტია მისაღები. ვინ უნდა გააკეთოს? თავდაცვის მინისტრი სამხედრო. თავდაცვის მინისტრი ჯარში არ უნდა ხერ კორმეურნების თავმჯდომარიდან მოვიდა მინისტრი. დღესაც არ არის განაცხადი. ვინ არის? სამხედროა? მე ხო ჩამოთვალე სტატუსი. არც თავდაცვის მინისტრი, არც თავდაცვის ძალების მეთაური კი ჩვენ შესანიშნავი ოფიცრები გვყავს. მე მართლა მე ამაყებას ბიჭებმა. არც იცი გვარები არ ვიცით. ვინ არიან? რას აკეთებენ? რა სწავლებები ჩარდეს? მე არ გამიგი არც ერთი სწავლება. ნატო ატალებს ყველა ქვეყნების სწავლებებს ატარებს სომხეთმა რამდენი სწავლება ჩაატარა? ყველაფერი წერია, ყველაფერი ნანახია ეს ყველაფერი საზოგადოებისთვის. ჩვენ რას ვაკეთებთ? არაფერი. საერთოდ აკადემია ყავს და მისი გამოშვების თემატური საათობრივი გასწრებები საგნების მიხედვით, ხო? რაც ჯარისკაცმა ტაქტიკა, სპეციალური მომზადებას, артиლერიის მომზადებას, ატანკო, საჰაერო თავდაცვის, კიბერნეტიკა, რა ვიცი 1000 რაღაც. არც ერთი არ ემსახურება საქართველოს იმას. არსად პროფესიონალები არა. ეს პროფესიონალები ქვარაია, დაფნას აკეთებს, იუგურიძე გენერალური შტაბის აკადემია დამთავრებული და ისინი ავღანეთის ომის ორი ორდენია ავღანეთის ომში მიღებული გიური იუგურიძეს. აფხაზეთის ომშიც იყო, ავღანეთის ომშიც იყო. ვენახს და რაღაცა იმაშობა, რა ქვია. შეიძლება ასეთი კადრები გყავდეს, პროფესორები, დოქტორები, მე ვიცნობ, თქვენც ვიცნობ, მათთან. და ესენი გამოყენებული არ იყო. შეხედა პარლამენტში და ყველა ახალი პირი. ანდა ის რომელიც 25 წელია იგზის და მაშინ არასდროს არ გაუგეთებია. და არ უნდა გააკეთონ შეზღუდვა ქართული. ერთი და ორი, მე რო არ იყოს იქ ის პარლამენტის წევრი. რატო ისინი იმაზე მარტო აი ბიზინა ივანიშვილს მინდა შევეკითხო მე ადამიანი განათლებული ვითომ ყველაფერი იზიც გააკეთა ხეები დარგა ეს ყველაფერი რა თუ ეკონომიკა არ იქნება ვის შეარჩენ აქ მიდის საზღვარგარეთ ჩვენი ქართველები მუშაობენ იქიდან აგზავნიან ფულს და ჩვენ ნახეთ 11%-ის დაგვაქვს რისის დაგვაქვს ჩვენ არც ერთი მიწა დამუშავებული არ არის ნახე ვისია ვინც არის ვინ ჩაიგდო ხელში ეს მიწები ისინი ამუშავებდა მე ვიცი ქობულეთში ჩავდივარ არაფერი პლანტაციები ისინი მე მე-4 კლასიდან მუშაობდი პლანტაციაში ქობულეთში და ის სკოლა სანამ დავამთავრებდი ბოლო ესე იგი ვიმუშავე მანდარინებს და იმას სწავლამდი კვირიკის მეურნეობაში და იქიდან წამოვედი თბილისის უმაღლეს საარტილერიო სასწავლებელში იქიდან წამოვედი საღამოს დავჯექი მატარებელს იქიდან წამოვედი და ნუ შემდეგ ჩემი სამხედრო კარიერა და ის დაიწყო და ეს რა მე ხო ვიცი იქ რა იყო. ეხლა ჩავდე გაპარტახებული ყველაფერი. მეურნეობას თავისი პავილიონები ჰქონდა, თავისი ფერმები ჰქონდა, ყველაფერი ჰქონდა. კორმეურნეობას ყველაფერი ჰქონდა. ჩაის ფაბრიკებიც ჰქონდა და ასეთ რა. არის ეს რაღაც, არაფერი არ არის. ჩვენ ჩაი აზერბაიჯანიდან შემოგვაქვს. ეს რა არის? საქართველოს მთელ საბჭოთა კავშირს ჩაის აწვდიდა. საზღვარგარეთ ჩაის სერბიის ქვეყნებში, ამ ვარშავის იმის ქვეყნებში, სოციალისტურ ქვეყნებში ჩაის აწვდიდა და დღეს ჩაი ჩვენ შემოგვაქვს იმიდან, რა ქვია. ნუ მთებს ოფლიოდან თავისთავად ცხადია და აზერბაიჯანის ჩაი მაღაზიებში გატანილია ეს ჩაი. ჩვენ რა გვაქვს? მანდარინი გვაქვს და ვერ გაგვაქვს, ვერსად, ვერ ვყიდით. ჩამოვიდა თურქეთის ისინი რაღაც წვენები და ისინი გააკეთეს, ჩვენ ვერ იმაშავებთ. სად არის ეს ოცნება?
სადა რატო სოფლის მეურნეობა თვითონ ამუშავებული რატო ფერმერმა უნდა ააშენოს ფერმერმა კი არა სახელმწიფო უნდა შეუქმნას ეს ყველაფერი პირობები ამ ფერმერსაც რომელმაც ეს ამუშავოს არა არის სხვილი ბიზნესები რომლებსაც თავისთვის მუშაობენ აი თავისთვის იმის არიან და საქართველოს ის ადამიანი მუშა გლეხი სულ არაფრად ზოგიერთი გამოდის კიდე და სოციალებს აგინებს და მათ არ უნდათ იმის გახსენება კომუნისტების გახსენება არ უნდა და სოციალური პირობები აი ამიტომაც არის მოკლედ მალე გავიდეთ ჩვენი დრო მესმის მაშინ სირიაზე ვეღარ ვილაპარაკეთ პირდაპირ რუსეთთან. სირიაზე ორი სიტყვით კი ბატონო. აი რომელ სამხედრო მოსამსახურეს რომელიც თადარიგში იყო და ანდა ის რომელიც ჯერ პირველად გამოიძახა რომ ქართულ ჯარში გადმოსულიყო ზვიად გამსახურდია რომელ მათგანს მისცენ აი ვეტერანებს ეს ბინა ვინ უნდა მისცეს ის ხო ჯარში მსახურობს მისი ხელფასი რაც არის იმით ვერცეთ ბინა ჩვენ ბინის ფასები ხო ვიცით ყველა ვიცით ის ოფიცერი ლეიტენანტად მოვიდა უკვე გახდა პოლკოვნიკი და მას ბინა არ აქვს ის რომელიც გადმოვიდა და იქ ჩააბარა ბინები ყველა საბჭოთა კავშირიდან 1129 ოფიცერი ყველა რანგის მათ შორის გენერლების რომელიც ვინ მიიღო მათგან ბინა არავის არ მიიღო მე რომ აქ საბჭოთა ჯარით არ ჩამოსულიყავი ბატონო მე რა აი აქ დანიშნული თბილისის საარტილერიო პოლკის მეთაური და შემდეგ იმაში მე ამ ბინასაც ვერ მივიღე იქიდან მივიღე მე ეს ბინა და ვისაღ მიღებული ეგრე გენერალ ლოლუა ჩემი მასწავლებელი გარდაიცვალა ის მესი მეუღლე და მისი შვილები და შვილიშვილები ნახირავი ბინაში დღესაც ცხოვრობენ მათთვის ვიმეს აქვს მიმართულება ისეთი რომ სახელმწიფო მათზე იზრუნოს არა ჩვენ ყველაფერი გვიჭირს და ჯარი ვაფშე დაშალეს და პენსიონერები არ გვჭირდება რატო ფულია გადასახდელი ფული უნდა გადაუხადოს პენსიები რონერი იმდენიაო სანამ ესენი არ ჩამოვალ 15800 პარლამენტის თავმჯდომარეს და იმ მინისტრები და ისინი როხებულობენ ამდენ ფულებს და რონახა ახალგაზრდა ბიჭი ჩასმული დახურული და მე მაცვია 90-იანი წლების პიჯაკი აი ეს იმიტომ კი არა გასულ რომ მე ახლა შვილი ვერ მიყიდი და ვერ გამომიზამის და რაღაცას ვერ გააკეთებს არა მე არ მინდა იმაზე ვიყო კისერზე ჩამოგიდებული მე ჩემით იმას ვარ მე ვერ ვყიდულობ ბინის გადასახადის იმას გაზის იმის ვერ ვიხდი იმას ბოლომდე ამასაც შვილი მეხვანე მე კი არ იმაშობი რა ქვია მე ჩემზე კარგად ის ოფიცრები ჩემ ქვევით ვინც არიან ისინი არ ცხოვრობენ უფრო ცუდად ცხოვრობენ სახელმწიფოს მართვაში ერთ-ერთი დამისახელი ერთი ოფიცრის გვარი არ ვიცი არც ერთი თქვენ ვიცი და საბჭოთა ოფიცრები საერთოდ რას ლაპარაკობენ ესენიო კომუნისტები და ესენი იყვნენ და რაღაცებს იმას ვაბრალია და გვაბრალებენ ჩვენ რატო ვითომ რა ჩვენ სამშობლოს სიყვარული არის საქართველოს სიყვარული აბა რამ ჩამომიყვანა მაშინ საქართველოში და აფხაზეთის ომში და იმგანში მე კი არა გასულ იმ ადამიანებზე ლაპარაკობ მე ვინც აი გმირობები აქვს ჩადენილი არა ეხლა წერენ კიდევაც არ მინდა უბრალოდ კიდევ უფრო მეტად გაგაღიზიონ და გაგაბრაზოთ თორე გვწერ ძალიან ბევრი ადამიანი და საერთოდ წერენ პენსიაზეც და ვეტერანებზე საერთოდ მართლა რასაც თქვენ ამბობთ აი არ ვიცი ძალიან ბევრი წერილი მოდის და მე თავიდან ბოლომდე გეთანხმებით რაზეა ლაპარაკი აი აქ წერენ კიდევაც 50-იანი აი ეს 50 აი რა იმედი მაქვს ბატონო მე რა ვიცი აი ყაველაშვილი არ აქვს ნიშნულობა იქ უმაღლესი განათლება აქვს არა სტალინსაც არ გონდა უმაღლესი არც გიტლერს გონდა და თელ სახელმწიფოებს მართავდნენ თელ სახელმწიფოებს ვერ მოერია მთელი ევროპა და ისინი დასავლეთი ჰიტლერს და დააჯახეს მე საბჭოთა კავშირს და ამით ამოისუნთქეს მათ სული ამიტომაც არის რომ მთელი ევროპა 150 დივიზია გამოყო გიტლერის სასარგებლოდ იბრძოდა საქართველოს საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ და ვითომ არაფერ შუაში არ იყო ევროპა განსაკუთრებით საფრანგეთი რომელიც დღეს გამოდის და ჩვენ ჭკუას გვასწავლის მაკრონი და ისინი თით რო გვიხნევს ისინი ვითომ არაფერ შუაში ფაშისტები იყვნენ პირველ ფაშიზმი საფრანგეთიდან დაიწყო და ვინ დაიცვა მისაგან ამ ყველაფერი არეულობისაგან ჩვენმა საქართველოს დასავლეთში დაიბადა ეგ ფაშიზმის და ეს ყველაფერი საქართველოს მოსახლეობის 320,000 იყო იქ დაღუპული 700,000 იყო იმ ომში და დღეს გამოდის და ჩვენ ჭკუას გვასწავლეს და მანახეთ მათი გმირები ვინც იყო იქაც გმირები უფრო მეტად ის წყეები იყვნენ ვიქიც იყვნენ ჩასული დეგოლის და იმას ხო გახდა დავიწყოთ ჩვენ ცხრილები დავიწყოთ მოკლედ ჩვენ ცხრილები რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი არა მესმის დავშვიდით მე მესმის თქვენი და სავსებით ბუნებრივია და ლოგიკურია და სამწუხაროდ ისეთ თემებზე ვილაპარაკოთ და არ ცხარდებოდეთ მესმის მოკლედ დავიწყოთ პირველი ცხრილი არის ეხება უკრაინა და დანაკარგები დღის კვირის და საერთო მონაცემებზე საუბარი უკრაინის საზღვარი გადალახა დღის განმავლობაში 150,000 ადამიანმა ეს მაქსიმუმი რა მაქსიმუმ კვირის განმავლობაში 350,000 ადამიანმა კი ბატონო
ფრონტზე აუნაზღაურებელი დანაკარგი ჯარისკაცები დღეში 1290, კვირაში 10000-მდეა. ტერიტორია დღეში 30 კვადრატული კილომეტრი, კვირაში 200 კვადრატული კილომეტრი დანაკარგი. ჯავშან ტექნიკა დღეში 12 ერთეული, კვირაში 80 ერთეული საერთოდ. სულ ეს რა ტექნიკაზე კი ბატონო. ეს ჯავშან ტექნიკა მარტო BMP, BTR და კი ბატონო, ჯავშან ტექნიკა, კი ბატონო წერია. სულ 01 პირველი იანვრიდან 24 წლის დღემდე დასახლებული პუნქტი 189 პუნქტია საუბარი, ხოლო ტერიტორია 4500 კვადრატულ კილომეტრზეა საუბარი. საბოლოოდ სულ დაწყების დღიდან, ომის დაწყების დღიდან 24 თებერვალს 22 წლის დღემდე ოკუპირებულია 106,600 კილომეტრი, კვადრატული კილომეტრი. ეს მეხუთედია მთელი. კი ბატონო. შემდეგი გრაფა უკრაინის ომის 5 ძირითადი დამფინანსებელი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უკრაინის ომის 5 ძირითადი დამფინანსებლები. ევროკავშირი სულ უნდა გადასცეს 126 მილიარდი დოლარი, მაგრამ ჯერჯერობით მიცემული აქვს მხოლოდ 84. არა, იარაღი და ყველაფერი. კი ბატონო, 84 მილიარდის ღირებულების და სულ მისაცემი აქვს 126 მილიარდი, ამიტომაც არის პირველ ადგილზე. მეორე ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატები 119 მილიარდი ამერიკული დოლარი, გერმანია 20 მილიარდი ამერიკული დოლარი, მესამე ადგილზეა, დიდი ბრიტანეთი 13 მილიარდი ამერიკული დოლარი მეოთხე ადგილზეა, ხოლო მეხუთე ადგილზეა ნორვეგია 7 მილიარდი ამერიკული დოლარით. აქედან სხვა ქვეყნები და ორგანიზაციები, კერძო პირები და სხვადასხვა სახით გადაცემული აქვთ უკრაინაზე 80 მილიარდი ამერიკული დოლარი. საქართველოს გაგზავნილი აქვს 3.5 ტონა ჰუმანიტარული ტვირთი და საერთო დახმარება სულ უკრაინის აი ამ ყველაფერთან ერთად, რაც ომი დაიწყო, არის 350 მილიარდი ამერიკული დოლარი. სხვათა შორის აქ არ არის შეტანილი ხარჯი ტოლვილების განთავსებისა და უზრუნველყოფაზე და გესმით ეს რა ხარჯები იქნება, იმიტომ რომ დევნილებს, რომელსაც გერმანია იგივე და სხვა ქვეყნები იღებენ, ეს უზარმაზარი ხარჯია, წარმოიდგინეთ იქ მერე ყოველთვიური გადასახადია ჩვეულებრივი უკრაინაში, უკრაინელებისთვის. შემდეგი გრაფა. რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინაში ჩადებული ინვესტიციები და დანახარჯები 1992 წლიდან 2013 წლებზეა საუბარი. პირველი მნიშვნელოვანი სამხედრო საზღვაო ფლოტი და გემი 32 ერთეული. კომპენსაცია 500 მილიონი ამერიკული დოლარი. შემდეგ მრეწველობასა და ეკონომიკაში ჩადებულია 250 მილიარდი ამერიკული დოლარი. მეორე სამხედრო ოლქი თავისი შეიარაღებით, მართვის პუნქტებით და მარაგით 3 ერთეულზეა საუბარი. მესამე სამხედრო საჰაერო არმია 1. მეოთხე საჰაერო თავდაცვის ოლქი 1. მეხუთე სტრატეგიული დანიშნულების სარაკეტო არმია 1083 ბირთვული ქობინით 1. და მეექვსე ყირიმის ცალკეული საერთო საჯარისო კორპუსი. ეს იყო რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინაში ჩადებული ინვესტიციები და დანახარჯები 92-2013 წლებზეა საუბარი. ბატონო გურამ,
რაც უფრო ახლოვდება არ ვიცი, აი კიდე ერთხელ მიდივართ იქითკენ რომ რაღაცა ლოგიკური დასასრული თითქოს უნდა კონდეს ამ კონფლიქტს. ამავე დროს ყველა ელოდება კიდე მიდივართ იქითკენ რომ აი რაღაცა ეს ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, ჩინეთი, დასავლეთში ნორმალურად მოაზროვნე ხალხი, გულისხმობ ცოტაა, მაგრამ ურბანი უნგრეთი, საუბარია სლოვაკეთზეა საუბარი და ეხლა სლოვაკეთს პრეზიდენტს ქონდა შეხვედრა, ხო, სერბია კი ბატონო არ მინდა კიდე. ცალკეულად არის, ხო? კი, მაგრამ მაინც ძირითადად ეს ქვეყნებია, რომელიც პირდაპირ ამბობს. და სლოვაკეთის პრეზიდენტის შეხვედრა პიცოს პუტინთან ჩავიდა პირდაპირ და ეს კაცი საერთოდ იქ რა უქნეს ახლა. ხო წარმოგიდგენთ ჩვენ საქართველოში გვიკვირს ეს ჩვენი უვიცი ლიბერალები რა დღეში აგდებენ ხოლმე რომ ტექსტი რო თქვას ვიღაცამ რომ აი უსაფრთხოების და ეკონომიკური რაღაც საუბრების გამო საქართველოს ინტერესების გამო პუტინს როგორ არ უნდა შეხვდე ახლა როგორი რა სიგიჟე უნდა იყოსო დღეს უარი თქვა და დაიწყო რაღაცა აპატია და ქალიშობა მაგრამ კი ბატონო პიცოს გადაუარეს თვითონ ევროკავშირში რაღაცნაირად ლოგიკურად აი ეს ციფრებიც აი ხო ხედავთ 350 მილიარდი სადაც არ არის ტოლულების და ეს ხარჯები და საკმაოდ დიდი ხარჯებია ეს მე ხო ვიცი მე ხო უყურებ გერმანიაში მაგალითად თუნდაც ახლა აი ჩემი ოჯახის წევრები როგორი გადამხდელები როგორი ხდიან და იქ საერთოდ რა ხდება და როგორ არის საერთოდ რა ფასია ხო 300 ევრო მინიმუმ არის როცა დევნილს აწევ უკრაინელი იქნება ეს თუ სხვადასხვა ხო 350 მილიარდი არის უკვე დახარჯული ჩადებული ამ დახმარებით უკრაინის ომში სანქციების ემოდან დამატებული ამ რუსეთთან მიმართებაში. მაგრამ აი რაღაცა თითქოს ისი ჩანს რომ რაღაც აღარ რამდენი უნდა მოხდა, როდემდე უნდა გაგზავდეს ეს. ისინი ფაქტურად განადგურებული ეს ქვეყნები განადგურებულია ეკონომიურად. უმძიმესი მდგომარეობაა ევროპულ აი ამ ქვეყნებში განსაკუთრებით გერმანიაში უმძიმესი. ეს ხალხი და ეს ერი კი ბატონო დადგება ისევ ფეხზე მაგრამ ჩვენ ხა რაღაცა თვალებზე ხორნა ავიხუიოთ ეხ შავი ნაჭერი და ვიაროთ ეხა ესე და ვეძებოთ ეხა და ვიყოთ გოდოს მოლოდინში აი ფაქტობრივად ბოლოს 7 წუთი რჩებათ რა და აი დასასრულისკენ ვთქვათ რა არის ამის ფინალი ბოლო რა უნდა იყოს ზელენსკი ხან ამბობს ხან ვერ ამბობს არ ვიცი თითქოს და ჩანსის პირი რომ ეს კონფლიქტი მორჩეს ეს კონფლიქტი უпростоრად არის რუსეთსა და დასავლეთს განსაკუთრებით ამერიკას შორის. კი ბატონო. ამერიკამ თქვა და გააკეთა. ჯერ დაიწყო ეს ყველაფერი თქვა ტრამპმა, რომ გასადენები და ისინი რაც კეთებად, რასაც გერმანია იღებს, ეს არის ესე იგი რუსეთში ინვესტიციაო. ტრამპმა ხარ ეს უელსის სამიძე თქვა და ყველასგან მოითხოვა რომ 2%-ზე მეტი ქონდეს შიდა პროდუქციის შეარაღებულ ძალებზე. მაშინ არავის არ ქონდა 2%-ამდეც კი. და შემდეგ აიწია ახლა უკვე 4% აქვს ზოგიერთ ქვეყანას, მათ შორის გერმანიასაც, მაგრამ მანამდე 0.9 ქონდა მაგალითად გერმანია. Αλλά ჩვენ ახლა შევეხეთ ისეთ საკითხებს, სადაც ესე იგი ამ თლიანად თავისი გაზი უკვე თითქმის ნახევარი ევროპა დააკმაყოფილა აი ფილტაქვების შორის ეს სლამცები გაზი, რომელსაც მარტო დღეს ამერიკა შეუძლია მისი ამოღება და მისი დამუშავება, მაგრამ არა 15 წელი და მთელი მსოფლიო შეძლებს მაგის გაკეთება. მაგრამ ეს ახლა ყიდის და მთელი ევროპა ამას ყიდის, ამიტომაც 3.4 გახდა შიდა პროდუქტის და 2%-დან, აი ასე კი ამ 2 წლის განმავლობაში ეს ძალიან დიდი არის. მთელი ეკონომიკა ააწყვო, მთელი ქარხნები და ისინი გადავიდა ევროპიდან. 40%-ია გადასული გერმანიის ქარხნები და ეს მრეწველობები, რომლებიც ახლა გერმანიაში არის. და თქვენ ახლა ვილაპარაკეთ ჩვენ სლოვაკეთის პიცოზე, რომელიც ჩავიდა მოსკოვში. რა იყო თლად კურსკის ესე იგი შესვლა, მაშინ კურსკის ოლქში უკრაინის ჯარის შესვლა. რა იყო თავი მიზეზი რა იყო? თავი მიზეზი იქ საერთოდ არაფერი არ იყო, სისულელე იყო ჩვენ წარმოქმნით და იმის იმაზე. ახაც არის ამერიკის ინტერესები. ამერიკის ინტერესები, იმიტომ სუჯის არის ის გამანაწილებელი პუნქტი, რომელიც გაზი მიდიოდა უკრაინაში, რომელიც ხელშეუხებელი იყო, გადიოდა სლოვაკეთში და იქიდან ჩეხეთში და ეს ქვეყნები, მათ შორის ავსტრიაშიც მიდიოდა რაღაც ნაწილი. იქ ახლა ზუსტად რო არ შემეშალოთ, რომელ ქვეყანაში სად მიდიოდა. თავარი ეს იყო. ამიტომაც საჭირო იყო აი ამ გაზის მოშლას რომ ეს ქვეყნების გადასულიყო იმ გაზზე, რომელსაც ეკლა პოლონეთში ძალიან დიდი ბაზებია გაკეთებული ამ ამერიკული გაზის, თითქმის არ, მაგრამ პოლონეთის ღებულობს დღეს გაზს, იმიდა რუსეთი
სლოვაკეთიდან. აი ზუსტად ამ შტოდა, რომელიც შედიოდა სლოვაკეთში. ამიტომ სუჯი, სადაც დღესაც ის თავდაცვა მიდის და იმას იცავენ. ის გამანაწილებელ პუნქტს იცავენ, რომელიც უკრაინის მასში არის, რა ქვია, განკარგულებაში და მარტო უკრაინას შეუძლია იქ ეს გახსნას ომკარი, რომ წევიდეს იქ და არ გახსნას, მაგრამ ეს თუ შევა უკვე უკრაინის ტერიტორიაზე, ეს უკრაინა უკვე ვალდებულია ეს გაატაროს ყველაფერი, იმიტომ სხვისი არის იქ ის აიღებს იმ გადასახადებს, რა გადასახადების უნდა იყოს. ანუ ესეც ამერიკის დაკვეთა, რომელიც შეასრულა უკრაინის ჯარმა, იმიტომ იმდენი ადამიანები ჩვენ დავთვალეთ, ხო? დღეისთვის იყო 51,000, ჩვენ რომ გასულობაში გადაცემაზე გავაკეთეთ, დღეს იქვე იმავე იმაში უკვე 50,000-მდე არის დაღუპულები. 50,000-მდე დაღუპული არის იქ და აი დაჭრილები და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, ახლა გაძლიერდა რუსეთის მიმართულებას, მაგრამ შეიძლება რუსეთსაც მაინდა-მაინც აი ესეთი ისინი რომ იქიდან ხელად გამოყაროს, არა, იმიტომ რომ ისინი ყველა ძალების საშუალებებით, ყველა რეზერვებით ამას იცავენ და ის ფრონტი, რომელიც დანარჩენი არის ლუგანსკის, დონეცკის, ხერსონის, ზაპოროჟიეს ფრონტი, ეს გახსნილი არის, უფრო სუსტი არის. ამიტომ იქ რუსეთის ჯარები იმ გამარჯვებას ახსევენ. გამარჯვებას ახსენებენ, ჩვენ რაც ჩამოთვალეთ ახლა რო არ გავიმერო ეს ციფრები, ამიტომ რუსეთსაც ეს აწყობს და თქვენ თქვით, ომი როდესაც ტრამპი მოვა და ამ ომს დაამთავრებს. ტრამპმა შეიძლება ახაც ომის დამთავრება რაში იყოს? ტრამპი არის უფრო მრეწველი. ეს არის იმ მრეწველობის იმაზე არის მისი ფუნქცია დამოკიდებული. მაგრამ თავად ომის დამთავრების მთავარი მიზანი, რასაც ტრამპ შეუძლია მიაღწიოს, მხოლოდ მაშინ, როდესაც რუსეთს დაუთმობს ისეთ რაღაცებს, რომელიც მისი საკუთრება არ იქნება, მაგრამ მისთვის სულ ერთია. მას უფრო ძლიერი და უფრო მძიმე ამოცანა აქვს აღმოსავლეთში შესასრულებელი. და ეს აღმოსავლეთში რო შეასრულოს ეს ამოცანა, მას ამისთვის სჭირდება, რომ რუსეთი არ იყოს მოკავშირე ჩინეთს. რა შეიძლება შეამციროს ის, რასაც დღეს რუსეთი თვითდაკმაყოფილებადი ქვეყანა, ყველაფერი გააჩნია მას, ის რაც სჭირდება მას საერთოდ რომ დაიხუროს მთელი რუსეთი, ის იარსებებს. მაგრამ ჩინეთს ეს არ შეუძლია, ამერიკას და მსოფლიოში არც ერთ ქვეყანას არ შეუძლია ეს. რუსეთს ეს შეუძლია და თუ იქიდან მოწყვეტავს აქეთ ესე იგი გაუხსნის მთლიანად კარს, ესე იგი ის სანქციები რაც აქვს, იმას მოусვობს, აი აქ დააკმაყოფილებს რუსეთის მოთხოვნას, მაგრამ ის როგორ დააკმაყოფილებს, ისე კი არა რომ ესე იგი სახე მთლიანად ესე იგი გაიფუჭოს, არა შეინარჩუნოს სახე, შეინარჩუნოს უკრაინის რაღაცა ისინი, შეინარჩუნოს დასავლეთის ისინი, მაგრამ დასავლეთს გადასცეს ეს ყველა რაც იქნება დაკავშირებული რუსეთის წინააღმდეგობასთან, უკრაინასთან მიმართებაში დასავლეთს და ამ დროს თვითონ იყოს ის არბიტრი, იმას უთხრა შეგაჩერდეთ ცოტა, აი აქ რუსეთს დაუთმოთ ამ მასში საკითხებში, მაგრამ რუსეთი და ჩინეთი რო არ გაერთიანდეს იმ აღმოსავლეთში. იმიტომ რომ აღმოსავლეთში მას ძალიან დიდი სიმძიმეები არის. ამისათვის მან უნდა დაძაბოს როგორც შეიძლება ევროპა, დაძაბოს უნდა აუცილებლად ინდოეთ-პაკისტანი, ამიტომ შეიძლება მათ შორის ომიც გააჩაღოს და ამიტომაც არის ესე იგი აი ასეთი ის არის, ახლა გეტყვით აგერ გვარი მაქვს მავისწერა რუბინი არის აი ესეთ მაიკ რუბინი, რომელიც არის პენტაგონის ოფიცერი და ის ამბობს რომ მოსალოდნელი არისო სამიო ბირთვული ომის საშიშროება. ეს არის ბირთვული ომის საშიშროება, რომელიც ისრაელსა და ირანს შორის იქნება ამ არაბულ ქვეყნებთან და შეიძლება იქ ამოიყენოს ბირთვული იარაღი, ჯერ ერთი ისრაელი აუცილებლად დაპირისპირებას გაუწევს თურქეთსო. რუბინის ის არის პენტაგონის ესე შემოგდებული ის აზრი, რომ თურქეთში ახსენებენ ორ ატომურ ელექტროსადგურს, სადაც ის მიიღებს ამ დამუშავებულ ურანს, რომლის გამოყენება შეიძლება და შემდეგ ბირთვული იარაღის შესაქმნება. ამიტომ იქაც იბრძოლებს ისრაელი და იბრძოლებს ასევე ირანთან და მისი მთავარი ის პარტნიორი ვინ არის ამ ომში? რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები. ესე იგი, ამითი გამოთიშავს არაბულ ქვეყნებს და იმას, ეგ ნავთობს და ასეთ არეულობის იმასე და გათვლით არის, რომ დაიღუპება 50 მილიონამდე მოსახლეობა. აი არაბული ეს და ისრაელთან დაკავშირებული თურქეთის მათ შორის ჩართული. მეორე ასეთი სავარაუდო არის ეს ინდოეთსა და პაკისტანს შორის. ეს რის უჩნდება შეამციროს ის გავლენა, თქვათ, ბრიქსის ქვეყნების
და ეს პაკისტანი და ისინი დააჯახოს ერთ რაღაცაზე მაგათ აქვს ის პენშაბის ტერიტორიასთან დაკავშირებული ისინი დავები და აი ახაც ამბობს რომ ბირთვული ანახი აუცილებლად იქნება გამოყენებული ერთი და მეორე მხრიდან და დაიღუპება სადღაც 200 მილიონი მოსახლეობა და მესამე რომელიც შეიძლება ბირთვული ომის იმაში იყოს ევროპაზე მას არ აქვს იმიტომ საშიშროება აქვს რუსეთი თუ ჩაერთო ამიტომ ის არიდებს ამას თავს იმიტომ მაშინ შეიძლება მასაც ირანი არა ირანი და ისრაელი თქვით ჩვენ უკვე მესამე არის ესე იგი თუ მოხდება ტაივანსა და იმას შორის და სადაც ესე იგი ჩართული იქნება მთელი ინდონეზიის, ინდოჩინეთის აი ეს ყველა აკვატორიის რასხოებს იმაზე არის სამხრეთ აზია ჩართული შიგნით და ავსტრალია რომელიც ჩაერთვებიან შიდა აი იქაც შეიძლება იყოს გამოყენებული მაგრამ იქ არ არის ლაპარაკი იმაზე რამდენი იქნება და მე და თქვენ ვიცით რა დასახლება აქვს ჩინეთს რა დასახლება ტაივანში ინდონეზია და ისინი ყველა 200 მილიონი და რაღაცები მოსახლეობა და 100 მილიონი და მოსახლეობა თუნდაც ვიეტნამი აიღეთ 80 მილიონია მოსახლეობა ამიტომ აი ეს საშიშროებას რომელსაც ისინი ტვირთავენ მხოლოდ და მხოლოდ ის რომ თუ რუსეთი ამ ყველაფერში არ ჩაერთო და რუსეთის სირიიდან გამოსვლა ჯერს ბევრს გონია და ბევრი ამბობს რომ სირიის ისინი არა მასე არ არის რუსეთს ისე იგი სირიის საკითხებთან მოგვარების იმაში დაამყარა კატართან ურთიერთობა დაამყარა ურთიერთობა არაბეთის ყველაზე არაბეთთან და იმგეთან ყველასთან ურთიერთობა დალაგებული აქვს რუსეთს ბრიქსის იმაში გაწევრიანების იმაში არის და ეს 28 დაპირისპირებული ძალები რომლებიც არიან სირიაში ეს ძალიან რთულ ამოცანას უქმნიან თავად ისრაელს და ისრაელს რომელიც უკვე გოლანის მთების იმაში ტერიტორიაში 30 კილომეტრისაა ზოგიერთ ადგილზე შეჭრილი და მანამდე 6 კილომეტრში ჰქონდა გაკეთებული თავისი ბაზები და და ამბობს რომ ლატაკიასაც და იმაში შევა ეს ბაზები სადაც რუსული ისინია და ბაზები რუსული ახლა იქ დარჩებიან თუ არ დარჩებიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რუსეთმა უკვე ლივიაში ააშენა ეს ბაზები გააკეთა უკვე აი ზუსტად იმ ტრიპოლის ხარეს კი არა მეორე გენერალისადაც მართავს ამ დაუმორჩილებელები ვინც არიან გააჩენა და ეს მხარე იქნება კი ბატონო ამიტომ მე ასე ვფიქრობ რომ სირიის საკითხი აი ესეთი სიმძიმეები რომლებსაც ამერიკა და ასეთი დანარჩენი თქვენ ისეთ ირანის მიმართ რა განწყობა აქვს და არაბების მიმართ რა განწყობა აქვს ჩვენ ამოიწურა და უბრალოდ ხო კარგი შეჯამება გავაკეთოთ კი ბატონო მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ბატონ გურამს მინდა უთხრა მართლა მნიშვნელოვანი საკითხი იყო ეს პირველი საკითხი რაზეც თქვათ ჩვენ ქვეყანას აწუხებს მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ის რაზეც საუბრობდით ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად ნუ მინდა გითხრათ რომ ჩვენ ფაქტიურად ვცდილობთ ყოველთვის რომ საკმაოდ ობიექტური ინფორმაცია მიგოწოდოთ და თუნდაც მადლობა კიდევ ერთხელ იმ ცხრილებისთვის რომელსაც ჩვენ გთავაზობთ ხოლმე და მონაცემები რომელიც არის ხოლმე სოფლიო მაღალი კვალიფიციური კვლევითი ორგანიზაციების ხოლმე დიდი მადლობა ბატონო გურამ ამ წელს ჩვენ ბოლოჯერ ვხვდებით, იმიტომ რომ შემდეგ იმდა ჩვენ გავდივართ უკვე. არა, ახალ წელს ხო შევხვდებით სუფრაზე? სუფრაზე არ ვიცი ხო. საქართველოს სადღეგრძელოს ხო დავლა? მე არ ვიქნები სამწუხაროდ საქართველოში, გერმანიაში მივგზავრები, მაგრამ მინდა გითხრათ რომ მაშინ როდის გამართლება ეს რო ვიცი? ხო, გააგებინებთ ყველაფერს, უბრალოდ ჩვენ რაიონიდან უკვე ეთერში დავბრუნდებით, მაგრამ მე მინდა გითხრათ დიდი მადლობა რომ აი წელსაც უკვე მე რამდენი წელს ესე გულთბილად და ძალიან ისე მაყურებელს და ჩვენ მსმენელს და მაყურებელს ყოველთვის გამოირჩევა და მინდა დიდი მადლობა უთხრა ყოველთვის თქვენ გადაცემებზე და გვიკომენტარებენ, გვიწერენ და შევხვდებით მომავალ წელს ისევ სწორედ აი აქ თორდორობის სტუდიაში თქვენთან ერთად ისევ რა თქმა უნდა და მინდა დამდეგიშობა ახალი წელი მოგილოცოთ. ძალიან ბევრი კომენტარი იყო, რომელსაც ძალიან დიდი სიყვარულით მაღალი თქვენი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე რო ასვით მოსახლეობას ესეთ ინფორმაციას და მინდა ჩვენი გუნდის სახელით დიდი მადლობა გითხრათ და მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი. ხო, საქართველოს დამდეგ ახალ წელს, რადგან ჩვენ არ ვიქნებით და მინდა ბედნიერი იყოს ქართველიერი და მშვიდობა იყოს. უპირველეს ყოვლისა მშვიდობა. ცოცხალ კაცს ეშველება რამე. და უკვე მტარს არაფერი არ ეშველება. მშვიდობა. ქვეყანა სადაც არსებობს, სადაც ქართველი არის, ეს ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. ეს ჩვენი საერთოდ ბუნებრივი ამოცანაც არის, აუცილებელიც არის ქვეყანა, რომელს ქართველებმა უნდა შეინარჩუნოთ და არა გადამთიელებში გადავიდეთ და იქიდან მე ძალიან გული მწყდება იმისაც, რომ აი ბატონო მერა ამერიკაში ქართველმა მიიღო მოქალაქეობა
და მთელი საქართველოს კი ნახავ ესე იგი ისე დამწდა გულ რატო უნდა ულოცავდე ამერიკის მოქალაქეობა მიიღო ესე იგი საქართველოს მოქალაქეობას დაანება თავი და ის ჩამოვა ჩვენ ვიცით მასეთები კი ღმერთს ვაქცევს ყველა მალე დაბრუნდეს დიდი მადლობა მოკლედ მისამას და მაყურებელს მე ვემშვიდობები დროებით ხუნჩობას დაბრუნდები რა თქმა უნდა თქვენ კი ხვალიდან დაელოდეთ სოლიდარობის სტუდიის გადაცემებს დიდი მადლობა გამემშვიდობის კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის კარგად ზანდებოდეთ